მოგესალმებით, მე თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის იდეოლოგიური მდივანი თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი დოლიძე ხილიანი ბახტრიონის ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი დავით ზურაბიშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით, პატარა შესრულება, ეს იგი იდეოლოგიური მდივანი აღარ უკავს ჩვენ როგორც ასეთ პარტიაში სხვა ის არის ძველი დამდებობა თუ შეიძლება ასე გადმოცემული. არა უშავს. ბატონ დავით, დღეს ვისაუბრებთ თბილისზე, თქვენს სამაჟორიტარო ოლქზე და ბუნებრივია საუბარი უნდა დავიწყოთ თბილისის ბიუჯეტით. აქტიურად მიმდინარეობს 2016 წლის ბიუჯეტის განხილვა თბილისის საკრებულოში. ბუნებრივია ჯერ ნაადრევია საუბარი ფრაქციების პოზიციაზე, ვინაიდან ეს პროცესი განხილვის სტადიაშია, თუმცა ალბათ შეგვიძლია ვისაუბროთ იმ პრიორიტეტებზე, რომლებიც პირველად ვარიანტში არის ამ დოკუმენტის წარმოდგენილი. პირველ რიგში, როგორც ვიცით, 810 მილიონი შეადგინა თბილისის ბიუჯეტმა, რაც მიმდინარე და წინაწელთან შედარებით გაზრდილი ციფრი არის. ამას უკვე აპროტესტებს საკრებულოს ოპოზიცია. რეალურად ჭირდება თუ არა თბილისის ბიუჯეტის გაზრდა თქვენი აზრით? არა, ბიუჯეტის გაზრდა ნამდვილად ჭირდება და კიდევ უფრო მეტი რო იყოს უკეთესი იქნება. ახლა აპროტესტებს ისინი არ აპროტესტებენ ზრდას, ისინი აპროტესტებდნენ, ყოველ შემთხვევაში აქამდე ასე იყო, რომ ესო ნაკლებად ხმარდება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ანუ კონკრეტულ საჯაროებებს და ძალიან ბევრი თანხები თითქოს და მიდიოდა ხელფასებზე, თქვა ჩინოვნიკების ხელფასებზე და შრომის ანაზღაურებაზე. თუმცა, როდესაც კარგად ჩავხედავთ ბიუჯეტში, აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ არის, რეალურად ანაზღაურება რჩება იგივე და აქ არაფერი რაღაც ისეთი ზედმეტი პრემიების და ზედმეტი დანამატები და რაღაც ამის გაზდა ნამდვილად არ მომხდარა. ადმინისტრაციული ხარჯების ზუსტად არ მომხდარა ეს ხარჯების ეს და მცირე ზრდა არის, მაგრამ უმნიშვნელო ეს არ არის ესეთი არსებითი ხასიათის, რომ რაცაზე პარაკონ და მილიონიც კი არ არის, რაღაც რამდენიმე ათასია. ანუ არსებითი ზრდა არ არის რეალურად ხელს და ხარჯების, მაგრამ არის გაზრდა რამდენიმე მიმართულებით, რაც კარგია, ვთქვათ, იზრდება ტრანსპორტთან დაკავშირებული ხარჯები, იზრდება კიდევ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და ფინანსება, თუმცა არის ჩვენ გვაქვს სერიოზული შენიშვნებით. ერთ-ერთი მთავარი შენიშვნა სწორედ ის არის, რომ არ ჩანს აი ესეთი გამოკვეთილი პრიორიტეტები აქ აი ამ ბიუჯეტში. აი თქვენ მაგალითად რა პრიორიტეტების დანახვა გსურთ? აი არა, მე შეიძლება ვერ ამის სურს მაგალითად, მაგრამ ეს საერთოდ როგორ არის? ისეთ საერთოდ ბიუჯეტი როდესაც დგება, როდესაც დგება ბიუჯეტი. იქ თავიდანვე ჯობია იყოს ალბათ, რომ რაღაც გათვლილით არა მარტო ერთ წელიწადზე და ახლა ერთ წელიწადში რაღაცას მოშიტ, არამედ უფრო გრძელვადიანზე, თქვა 5 წლიან, 10 წლიან, ასე ხდება თვითმართველობებში, მაგალითად ქალაქის განვითარებაზე მეტუმეტეს როცა ალაპარაკი, მაგალითად სიტყვაზე რო ავიღოთ და რამდენიმე წელი თავარი იყოს სიტყვაზე ვამო ტრანსპორტის მოწესრიგება, სატრანსპორტო ქსელის მოწესრიგება, სატრანსპორტო სქემების მოწესრიგება, თქვა შეიძლება იყოს ეს. წინა წელს უფრო მეტად აი გამოკვეთილად ეს ბიუჯეტი იყო ძალიან სოციალური. ანუ უფრო მეტი თანხა მიდიოდა, თქვა, ოთხოფების დახმარებაზე, სოციალური დახმარებებზე, თუმცა აქ ეს ისეთი მიმართულება, სადაც უკმაყოფილო მაინც ყოველთვის ბევრი იქნება, იმიტომ რომ ქვეყანაში არ არის ძიმე მდგომარეობა. ან შეიძლება იყოს პრიორიტეტი, ესეც არის ერთი. შეიძლება აიღო ეს პრიორიტეტი. შეიძლება აიღო ინფრასტრუქტურული პროექტები, თქვა, და რაღაც გზების მშენებლობა, ახალი გზების გაყვანა, რაღაც. მოკლედ, აი ამაზე ალბათ მე შეიძლება თქვა, მეჩდესო ტრანსპორტი უფრო მნიშვნელოვანია, თქვა, დღეს და გადასაწყვეტი ვიდრე დაუშვათ რაღაც სხვა, მაგრამ სხვა შეიძლება მიაჩნდეს სხვანაირად. მერიას უნდა კონდეს კაფეოთ ჩამოყალიბებული ხედვა. გასაგებია რომ ახლა გენგეგმაზე ახლა დაიწყო მუშაობა პრაქტიკულად და არ არსებობს გენგეგმა, რომელშიც აი ესეთი რაღაც პრიორიტეტები უნდა შედიოდეს და უკვე იმ გენგეგმის ფარგლებში უნდა იკვეთებოდეს ყოველი წლის ბიუჯეტის პრიორიტეტი, შემდეგ ახლა რას ექცევა პროგრამა და მე რას მიექცევა, თუმცა მანამდე საჭიროა რაღაც ასეთი პროგრამული ბიუჯეტი რახანა გვაქვს. აი ეს ამ მომენტის შეტანა ფიქრობ აუცილებელია. ერთი კონკრეტულ შენიშვნაზე კიდევ სანამ გადავიდოდეთ, ვიტყვი ერთ ზოგადი ხასიათის შენიშვნა, სადაც ჩვენ გვაქვს ბიუჯეტზე, ჩვენ მიგვაჩნია წინა წლის გამოცდილები თუ იმჟელებთ, ოდესაც თავარი პრობლემა, ასე ვთქვათ, ქალაქის მერის საქმიანობაში იყო რაღაცნაირად აუთვისებლობა რაღაც მიმართულებით თანხების. ჩაშლილი ტენდერები ძალიან ხშირად, რაღაც ასე ვთქვათ, ადამიანებს ნაკლებად აინტერესებს ხოლმე ბიუროკრატიული ფორმულობები, გზარო გაუფუჭდება სახლის წინ, უნდა რომ სწრაფად გააკეთო, რა. აი ეს ეფექტურად რომ იმუშაოს და რაღაცნაირად აქ ნაკლებად შეფერხებები იყოს, ამას აქ თავისი ობიექტური მიზეზებიც, რაც გამოიხატება, თქვათ, შეიძლება კანონმდებლობის სრულყოფაში, რომელიც უკვე პარლამენტმა უნდა მიიღოს ალბათ, და აქ სუბიექტური მიზეზებიც ასაკვირველია, ხო? მაგრამ ფაქტობრივი რეალობიდან რა მოვიდეთ, თქვათ, თითქმის 100%-იანი შესრულება ჰქონდა ყველა გამგეობას.
ანუ გამგიობებს, ანუ რაც უფრო ქვედა დონეზე დავდივართ, უფრო ის უფრო ახლოს არის პრობლემებთან. მათი ხარჯვით ნაწილში, ნუ 97, 18, 19 და 100% აქვს თითქმის ყველას. თითქმის კი არა ყველას. როგორც ვთქვით, სოციალური პროექტები იყო ერთ-ერთი პრიორიტეტი აქაც, ანუ დაფინანსება მედიკამენტების ოპერაციების. კი, იყო სოციალური პროექტები, მაგრამ ისევ ამ შემთხვევაში ხარჯვით ნაწილზე ვამბობ, თუ მაგალითად მერიის სამსახურებში იყო ეს შენიშვნა, რომ თქვა, იქ რაღაც მარტულებით ვერ დაიხარჯა თანხები იმდენი რამდენი საჭიროა და ჩვენ კიდე იმედი გვაქვს წლის ბოლომდე ასათვისებელია კიდე საკმაოდ დიდი რაოდენობის თანხა. უფრო მეტსაც გეტყვით, თქვა 2013 აი 14 წლის ბიუჯეტში 2013 წლიდან დაახლოებით 75 მილიონი გადმოყვა ნაშთი, რომელიც ვერ დაიხარჯა. ასეთი რაღაცები რო არ მოხდეს არა, ამიტომ ჯობია ალბათ რომ მეტი თანხები მივცეთ გამგეობას. ანუ რაღაც უფლებამოსილებები გადავიდეს გამგეობაზე, თქვა იგივე შეიძლება იყოს ეს გამწვანების იგივე ლოკალური გზების ძლიანად იქ იმის უბანში თუნდაც თავარი გზების დაგებაში ჯობია გამგეობას დავაკისოთ, იმიტომ რომ გამგეობების სწრაფად ახდენენ უფრო რეაგირებას. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ მერი თბილისის მერიაში კეთილმოწყობის სამსახური დღეს რეალურად არის რაღაც მონსტრივი და ნუ მას ეხება ყველაფერი, ხო? ყველა ცენტრალური გზა და ეხლა წარმოიდგინეთ ბერგან ფუჭდება და უშვან და თქვა რომ იწყებს ერთ ადგილას გაკეთებას, ეხლა მეორე ადგილას უცხოვროს ვიღაცას დაიწყო თქვა სამგორში გაკეთება და იქ დანში არ კეთდება, კლდანის მოსახლეობა უკმაყოფილოა ამ დროს. მე ხალხი თქვით როგორ არის ეხლა? სწრაფად თუ არ გააკეთე ეს უკმაყოფილო სულაი რო გაკეთება, მე ერთხელი ტყვის მადლობას და ავიწყდება. ეს ასეა, საერთ ადამიანის ბუნება ასეთი. ამიტომ თავარი პრობლემა ყოველთვის მერის საქმიანობაში არის და თავარი უნდა წავიდეთ იქით, რომ სწრაფად გადაჭერას პრობლემები. ამისთვის ალბათ დეცენტრალიზაცია დაჭირდება. აი ამ გზებთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, კონკრეტულად დიდუბის რაიონში იყო ესეთი პრობლემა და ამის შესახებ დავით ნარმანიამ ბრიფინგზეც განაცხადა, რომ კომპანია ტენდერში გამარჯვებული, რომელსაც უნდა დაეგო გზა, იქ იყო რაღაცა პრობლემები, არაჯეროვნად ასრულებდა ეს კომპანია ტენდერის პირობებს, შესაბამისად ტენდერი გაუქმდა და უკვე სხვა კომპანიას ეხლა მიეცემა საშუალება. იქ მაგრამ როდესაც აი თქვენ რასაც იდახეთ, რომ გამ გეობა იქნება უფრო აქტიურად ამაში ჩართული. ეს ხომ უფრო მეტად მართლა მისცემს საშუალებას, რომ ეს ჩვენი აზრია, ჩვენ ფრაქციაში გვაქვს ეს აზრი, რომ ასე ჯობია იყოს აიგოს ბიუჯეტი ამაზე, რომ მეტი თანხები რაც შეიძლება დეცენტრალიზება მოხდეს ბიუჯეტის, მეტი კონტროლის მექანიზმი აქ შეიძლება იყოს მრავალნაირი, მათ შორის ეს საზოგადოებრივი საბჭოები შეიძლება გააქტიუროთ, ან მოსახლეობის ჩართულობა გაიზარდოს, ან ხანაგობები გააქტიუროთ. აი ეს ბევრი რამ შეიძლება. ეს არის ზოგადი პრობლემა. კონკრეტულადაც ამ ბიუჯეტზე თქვა, ჩვენ ფიქრობთ, რომ იქ კარგია როგორც გითხარით რომ იქ არის ინფრასტრუქტურას პროექტებზე კერძოდ ეს ეხება თუ არ ვწდები ერთ-ერთი აი სპორტის სასახლის წინ ას რა ქვია ადრესასტურ აჭარა რო ეხა დიახ დიახ აი იმის წინამდებარე ჰოლიდეინთან რაღაც მოწესრიგებას მაგ ადგილის და მაგ ნაკადების რაც თავისთავად ფიქრობთ კარგია იმიტომ რომ მაგ საკმაოდ ისეთი ადგილია რთული. საუბარი არის გმირთა მოედნიდან 26 მაისის მოედნამდე მონაკვეთზე და ეს ეხება თუ არ ვწდები უშუალოდ თქვენ სამაჟორიტარო ოლქს. კი, ჩვენ სამაჟორიტაროს ეხება და კარგია რომ მაგ მონაკვეთს ყურადღება მიექცევა, იმიტომ მართლა რთული მონაკვეთია ძალიან. მეორე არის ასევე ეგრეთ წოდებული ეს იცით ამას თორმეს დიდი ლაპარაკი, ბევრი ლაპარაკი ყო და ტენდერი ცხადდება უკვე პროექტი გაკეთებულია, ეს არის პუშკინის ქუჩაზე ჩასასვლელი ორხრივი რო იყოს მოძრაობა. ესენ გათვალისწინებულია მომავალწეს ბიუჯეტში და ფიქრობ ეს კარგია. როგორც ვიცით ეს პუშკინის მიმდებარე ტერიტორია ჯერ კიდევ 2015 წლის ბიუჯეტში უნდა ყოფილიყო ჩადებული, მაგრამ სტიქიის გამო ვერ მოხერხდა. ძალიან ბევრი რამ შეცვალა და ძალიან ასე ვთქვათ არის სიტუაცია დიდწილად ეხა ასეთი სტიქიის სტიქიური მდებარეობა ძალიან იშვიათად ხდება და ღმერთმა გვაშურდოს აწიც. და ახლა ამ ბიუჯეტში ნამდვილად არის ეს ჩადებული. საბაგიროებიც არის, რეაბილიტაცია როგორც საბაგიროებიც არის, კი ნამდვილად ვიცით, ერთ-ერთი საბაგირო კერძოდ არის, არ ვიცი ხა რამდენად მოხერხდება აი თაცმინდაზე საბაგიროს გაკეთება, შეიძლება კიდე რაღაც იყოს საკამათო მომენტები და დასაზუსტებელი, მაგრამ კუსტბაზე ნამდვილად გაკეთება მაგალითად საბაგირო. მომავალწლის ბიუჯეტში ჩადებულია. შენიშნა ჩვენი ერთ-ერთი ეხება იმას, რომ შეცვლილია თანხები ეკოლოგიაზე. ეს მაინც და მაინც კარგად არ მეგვაჩნია, იმიტომ რომ თბილისში ეს სერიოზული პრობლემაა და ფიქრობ ეს ჯერ ალბათ გვექნება კიდევ უფრო დაძლევითი მსჯელობები, ყოველაც იქნება მსჯელობა გარკვეულწილად ბიუროზე და ალბათ რომ შეიძლება არის ეხა საკრებულოს გაუგზავნის ბერიას უკან ამ ბიუჯეტსა და მათ უფრო დაამუშავონ და უფრო დაამუშავებული და დეტალური სახით შემდგომში წარმოადგინონ. როგორც ვთქვით, ეკოლოგიის სამსახურს მერიაში ახლა უკვე ახალი ხელმძღვანელი ეყოლება, კანდიდატურა არის წარდგენილი და ისი წარმოადგენს თავის რაღაცა კანდიდატურებია, სხვადასხვა ეგეც არის მომენტი, სწრაფად ხდება ესა ძალიან დიდ ხანს იყვნენ ხელმძღვანელების გარეშე და რაღაც ორ დღეში ხდება დამტკიცება, ეს ზარ არის მე მგონი, მაინც და მაინც.
ჯობია რომ გაიარონ ფრაქციებში, ყველა ფრაქციაში ხალხის სამსახურის ხელმძღვანელები. ხა მე ზოგიერთ მათგანს ვიცნობ და ვენდობი და ასე ვთქვათ მეჩნე რომ კარგი იქნება, ზოგს არ ვიცნობ საერთოდ. არაფერს არ მეუბნება მათი გვარი დასახელი და ამიტომ მათ რა გეგმა აქვთ, როგორ აპირებენ მუშაობას, რანაირად საინტერესო იქნებოდა ფრაქციებში მათი მოსმენა ალბათ და მერე გამოდანა სხდომაზე. ალბათ რა ვიცი, იმედი ამას მოახერხებთ. პრიორიტეტები, როგორც ვიცით, საბავშვო ბაღებსაც ეხება, ცხრა ახალი ბაღის მშენებლობაზე საუბარი, რომლიდანაც 7 უკვე მომავალ წელს უნდა დასრულდეს. ეს ცხრა ბაღი მოახერხებს თუ არა იმ პრობლემების გადაჭრას, რომელიც თუნდაც წელს დადგა, შარშან დადგა, მას შემდეგ რაც საბავშვო ბაღები უფასო გახდა და ბევრმა ადამიანმა ვერ მოახერხა ჯგუფში ბავშვის მიყვანა, იმიტომ რომ იქ ადგილები აღარ იყო. ხო, შეიძლება ითქვას, ეს სრულად პრობლემას შეიძლება ვერ გადაჭრას, მაგრამ მნიშვნელოვნად ამ პრობლემას შეამსუბუქებს. ხადე ახლა გვაქვს ჩვენ საბავშვო ბაღების ნაკლებობა, ხელი არის კერძო ბაღების, მაგრამ კერძო ბაღებში ყველას ვერ დაყავს და რამდენი ასეთი საბავშვო ბაღების შენებლობა ალბათ იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შენაძენი, თუმცა ესეც როგორი რაღაცაა, როგორც გითხარით, რა კარგი საქმეა, რომელიც აი ძალიან სწრაფად უნდა გაკეთდეს. ეს რაღაცა თუ ეს ვერ მოხდა და თავის დროზე, მე ეს გადაიწევს უკვე შემდეგ წელში, იმიტომ რომ ბავშვს ასაკი აქვს თავისი შეყვანის თავისი დროა და თუ იმ დროს არ დასრულდა, როცა ეს ამბავი იწყება, მაშინ უმერე უკვე ცოტა დაგვიანებულია და ერთი წლით გადავა მექანიკურად. თუმცა კარგი საქმეა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება ერთ-ერთი მომენტი იყო და მე ამაზე პრეს კონფერენციას ჰქონდა, პეკინის 24 ნომერს ასახებოდა, სადაც იცით რომ დაგიყო საბავშვო ბაღი, კერძო საბავშვო ბაღი ადრე. მე ეგ დაგეგმილი იყო თითქოს რაღაც პროგრესულიანი კორპუსის შენებლობა, რასაც მოყვა ძალიან ძაფრი პროტესტი მოსახლეობის მხრიდან, მაგ ჩვენ სერიოზულად ვიმუშავეთ. ყველა მოსახლეობა აპროტესტებდა, ჩვენ ქალაქის მერიამაც, მაჟორიტარის ოფისმაც, გამგებელმა ძალიან კარგად იმუშავა, მოხერხდა შეთანხმება ისე, რომ ყველას ინტერესი იქნა გათვალისწინებული. ანუ იქ აღარაშენდება კორპუსი, მაგრამ ინვესტორიც დაკმაყოფილდა მას ადგილმონაცვლეობა. სხვა ადგილი მიეცა, ასე ვთქვათ, მერიის მხრიდან და რაღაცნაირად მოხერხდა ის, რომ შევიდა მერია დიალოგში, განსაკუთრებით ასე უნდა აღნიშნო ვიცემერის ლაშა აბაშიძის, ასე ვთქვათ, წვლილი ამ საქმეში, მან თავზე აიღო გარკვეულ წილად აი ეს მოლაპარაკების პროცესი ხალხთან, ის ხალხი საკმაოდ რადიკალურად განწყობილი იყო. საპროტესტო აქციებიც იყო ჩვენ ხალხის საკმაოდ რადიკალური საპროტესტო აქციები და სხვადასხვა ეს მეგონი ერთადერთი აქცია ასეთი რაღაცები შეიძლება თქვა ჩვენს რეალობაში, რომ მიუხედავად პოლიტიკური ორიენტაციისა, ყველა პროტესტებდა, ეს ცხოვრები აბსოლუტურად ყველა მისი ამორჩეველი ამის გარჩევა იქ არ იყო. იქ თლიანად უკმაყოფილო ადამიანი და აი ეს შეიძლება ითქვას კარგი პრეცედენტია, თქვა ეხა მე არ ვიკუთვნი იმათ, რომ ყველაფერზე და უშუალოდ წინა ხელისუფლებასთან შედარება უყვარს ხოლმე, მაგრამ მართლაც რომ შევადაროთ, ამ მხრივ ეს არის ეს ცვლილება. როდესაც იყო ადრე რომ აი გინდა თუ არა ჩვენი უნდა გაიტანო ყველა მხრივ და აი რა გააპროტესტებდა და დედას გიტირებდა, პოლიცია შემოგისებდა რაღაცას და ახლა ეს არ არის სისუსტე, რაც ახლა გაკეთდა. ანუ ეს მოხდა დალაპარაკება, საზოგადოება როცა აპროტესტებს და როცა ათასობით ადამიანი რაღაცას აპროტესტებს, ესე იგი რაღაცა შენგეშლება, შენ შეგეშალა და შეცდომის გამო დაზღვეული არავინ არა, არც ერთი ხელისუფლების დროს, არც ჩვენი, არც შემდგომი, არც და არ იყო და არც მერე არ იქნება, ხო? და ამ დროს რა თქმა უნდა ჯობია შეცდომა გამოასწორო, კი არ გაჯუნდა შენ შეცდომაში და ხალხზე კი არ გადატეხო. ასრაა და კი არ შეეცადო რომ ხალხი რაღაცნაირად გატეხო წელში და რაღაცა რეპრესიები განახორციელო იმის გამო რომ შენ რაღაც უკან არ დაიღიო. არამედ რა თქმა უნდა უნდა დაუგდო ყური და თუ გასასწორებელია უნდა გაასწორო. ამას არ არის ხალხის სულელი და ამას დაგიფასებს ყოველთვის და როდესაც არჩევნები იქნება თუ რაღაცა ასეთი არჩევანი იქნება გასაკეთებელი, აი ეს მომენტიც ითამაშეს მერე შემდგომში თავისულს, როდესაც ადამიანმა იცის მაცხოვრებელმა რომ მას ყურს უგდებენ და მის პროტესტს აქვს შეიძლება გავიდეს თუ სამართლიანია ეს პროტესტი, რა თქმა უნდა, და თუ რაღაცა ახლა ხალხია ჩართული, თორე ასე ერთი-ორი ადამიანი ყოველთვის რაღაცას აპროტესტებს, ეხლა ვერასოდეს ვერ გააკეთებ ისეთ რაღაცას, რომ ვიღაც უკმაყოფილო არის, ხო? ამიტომ ეს ფიქრობ იყო ძალიან კარგი პრეცედენტი, მე არის გადაწყვეტილება მეც მიმართე ამის თაობაზე და თვითონაც მიიღეს ეს გადაწყვეტილება მერიაში, რომ თხოვნით მიმართე, რომ საბავშვო ბაღი გაკეთდეს მაგალითად ერთ-ერთი მაგ ადგილას, იმიტომ რომ დეფიციტი არის სერიოზული საბავშვო ბაღის მაგუბნისთვის. შენობა რამდენად იძლევა იმის საშუალებას? რამდენად იძლევა საშუალებას ამის, იმიტომ რომ ეს რომ პრაქტიკულად გამზადებული შენობაა საბავშვო ბაღის. არაფერი იქ დიდი ის არ უნდა, გამზონებული ტერიტორიაა და დიდი ხარჯიც არ იქნება და ხალხიც იქნება გმაყოფილი, შეიძლება ითქვას. არის კიდევ ანალოგიური სიტუაცია, თქვა შეიძლებასთან დაკავშირებით სხვა ადგილებში საბურთალოზე. ვიცით რომ ფანასკერტელის მოსახლეობა აპროტესტებს 16 სართულიან სახლებში. იქ არის იქაც და დარწმუნებული ვარ, იქაც რაღაც გამოინახება კომპრომისული გადაწყვეტილება ისე რომ არავინ არ გაზარალდეს. მაყურებელი ყავს ხაზე, კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ.
ბატონო დავით, ანუ ერთი შეკითხვა შეიძლება. Gisment. ბატონო დავით, ძალიან გთხოვთ, საკრებულოში თუ შეიძლება წამოწიოთ საკითხი ასტოპნიკებთან დაკავშირებით, რომელსაც უკავიათ 20-25 კვადრატი, აი 40 წლიდან დაწებული, ფოთესტული როცხოვოს ასეთ გაჭირებულ მომარობაში, თქვენ შეიძლება ამ ხალხის აგრესიანობა გაკეთეს, გთხოვთ ძალიან. ძალიან გვიჭირს მხოლოდ პოვილერზეა საუბარი და თბილისელები ამ საკითხთან დაკავშირებისას ძალიან გაჭირვებულები ასე პატარა ხათობში რომ ცხოვრობთ. გმადლობთ. ასაგები ეს საერთოდ არის ძალიან რთული პრობლემა რა ეს ასტუბნიკების პრობლემა ხლაპარაკი ათასობით ადამიანზე რომელსაც ეს პრობლემა უდგას სამწუხაროდ ჯერჯერობით პირდაპირ თქვა გულახდილად თქვა ვერ მოინახა რაღაც ისეთი ზოგადი გადაწყვეტილება რომ ყველას ამ პრობლემას რაღაცნაირად არსებითად გადაიჭრეს ეს პრობლემა ვერ მოინახა ესეთი გადაწყვეტილება იმიტომ რომ ეხება საკუთრების უფლებას და ჩვენ არ შეგვიძლია ხა საკუთრეს რაღაცა შეუზღუდოთ თუმცა რაღაც ადგილებზე შესაძლებელია რაღაცა კონკრეტული აი თუ უფრო აქტიურად ჩავერთვებით ალბათ შესაძლებელია რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში მოვნახოთ რაღაც გადაწყვეტილებები თქვათ იქ ოდესაც აი არის ხოლმე ზოგჯერ ასეთი რომ შენდება რაღაცა თქვა და ეგაც დაუშვა თუ შენდება შეიძლება შეგავათი გაუკეთო იმ ფირმას რომელიც რამდენიმე ასეთ ოჯახს დააკმაყოფილებს თქვა თუ არ ვიცი ხა ასეთი რაღაცა ვარიაციები შესაძლებელი არის ქონია მის შესაძლებლობა ამიტომ პრინციპში ალბათ ეს ის საკითხია რომელიც ასევე სერიოზული დამუშავება საჭიროებს ჩვენი მხრიდან და ამ საკითხის დაყენება დამდგარა ეს ცენტრალური ხელისუფლების წინაშეც და პრინციპში ეს გლობალურად თუ კიდე გადაწყვეტოთ ალბათ ცენტრალური ხელისუფლების განსაცვეთია მაგრამ ჯერჯერობით ასეთი უნივერსალური ფორმულა ვერ მოინახა და შეშო ვერც მოინახება ალბათ უფრო აი კონკრეტული შემთხვევებით უნდა ვიაროთ და აი იმ კონკრეტულ შემთხვევებში ვეცადოთ რაღაცა სამართლიანობა რო არ დაირღვეს ისე ყველა ადამიანს გადაუჭოთ ეს პრობლემა აი როგორ მოხერხდება რანაირად ეს უფრო კონკრეტულ ვითარებაზეა დამოკიდებული და ეს ვთქვი ბიზნესსა და ხელისუფლებას შორის თანამშრომლობაზე ისე ბიუჯეტის თემას მინდა დაუბრუნდეთ საკრებულოს ქონების მართვისა და საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარე ჯაბასამოში აცხადებს რომ პირველ რიგში ეს ბიუჯეტი იქნება სხვა ბიუჯეტებთან შედარებით იმით გამორჩეული რომ ყველა მოქალაქე შეიძლება გაეცნოს მის პრიორიტეტებს და ერთგვარი მონიტორინგი გაუწიოს ამ ბიუჯეტის შესრულებას ანუ ის ხდება აბსოლუტურად გამჭირვალე მოქალაქეებისთვის როგორ შეიძლება მსურველებს მოქალაქეებს აი ამ პროცესში ჩართვა და ამ პროცესის გაკონტროლება ერთადერთი ხლა გასაიდუმლოებული ბიუჯეტი შეიძლება იყოს ხოლმე თუმცა მახსოვს მე რომ კეთილმოწყობის ხარჯები გაგვისაიდუმლო ეს ესე იგი პოზიციაში გახდით მაშინ 2000 წელს და ხაცა რამდენი 100 მილიონზე მეტი მგონი საერთოდ გაგვითხეს რომ საიდუმლოა ეს ხარჯი კეთილმოწყობის და გამზვანების ხარჯები რატო უნდა ყოფილიყო საიდუმლო კაცმა არ იცის მერიაში მაგრამ აი არ მოგწეს ინფორმაცია უბრალოდ აი არ გაძლევთ გითხრეს და არ მოგწეს ახლა კარგია რომ ეს ჩაბარდა წარსულს ასეთი დამოკიდებულებები ახლა რაც შეეხება კონტროლს კონტროლი ერთი ახლა ნებისმიერ მოქალაქე შეუძლია მივიდეს იკითხოს ნახოს მაგრამ ალბათ ეს უნდა მოხერხდეს იმ საზოგადოებრივი საბჭოებით და ხელნაკომების მეშვეობით ან მოქალაქეების აქტივობის ფორმა არის ეს რაღაცნაირად კარგად უნდა გავიგოთ უფლებები თვითონ იმ ხელნაკომებსაც უფლებები აქვთ იმ საზოგადოებრივი საბჭოები რაც გამგეობებში კეთება და ეს საზოგადოებრივი გამგეობაზე კონკრეტული საზოგადოებრივი საბჭო საკმაოდ აქტიური მოქალაქეები არიან და ძალიან აქტიურად არიან ჩართული ყველა საქმეში მიდიან მოდიან იქ მერიაზეც აზრუხებენ საკრებულოსაც იქ გამგებელსაც და ეს კარგი ასე თი ხრივ უნდა წავიდეს ალბათ კონტროლის ხანად ვერ ხერხდება ხო ერთი შეიძლება ნებისმიერ მოქალაქე შეუძლია დასვას საკითხი მაგრამ უშუალოდ თავის რაიონში თავის უბანში აი რა არის გასაკეთებელი რომელი უფრო საჩქაროა და რომელი შეიძლება ცოტა უფრო მიან გაკეთდეს აი პრიორიტეტი ხა ეს თუ მოსახლეობასთან მუდმივი კონტროლი არ არის და ეს საზოგადოებრივი ასეთი აქტიურობა არ არის ძალიან რთული არის კი გასაგებია მუნიციპალიტეტების მუშაობა რა მაჟორიტარის ოფისის მუშაობა საერთოდ ჩვენც მუშაობთ მაგისტაობაზე თვითონ გამგეობაც მუშაობს მაგრამ თვითონ მოსახლეობის აქტიურობა უფრო მნიშვნელოვანია მე ვიტყოდი და ჩვენი ვალი არის ამ შემთხვევაში ვინც ვარ საკრებულოებში, მერიებში, გამგეობებში თუ მუნიციპალიტეტებში, რა შეიძლება სწრაფად უპასუხოთ იმ მოთხოვნას, რა მოთხოვნას ხალხის გამოდის. საერთოდ პოლიტიკაში თითქმის აი ასეთ მითუმეტეს თვითმართველობის დროს არის ასეთი ოქროს წესი, შეიძლება ითქვას, ხალხი არის ყოველთვის მართალი. ანუ რასაც ითხოვს, ეს ჭირდება, ეგ ჭირდება სწრაფად ჩვენი ჩვენი რაღაცნაირად ისე უნდა ავაწყოთ მუშაობა, რა შეიძლება სწრაფად გადაიჭროს ეს პრობლემა. ეს კარგი მუშაობა ამას ქვია. და ხა არის ესეთი კი არავინ არ არის ისე რომ აი ერთ დღეს ითხოვდეს ყველაფერსო აი ახლა აგვაშენედა და ყველაფერი ერთად დაგვიგეთ მაგრამ აი სტანდარტანობითაც რომ მიყვეთ აქ საჭიროა სწორედ აი საზოგადოებრივი საბჭოების და ხანაგობების უფრო მეტი გააქტიურება რომ მათ შეუძლიათ თავიანთ მეზობელს რომ ეტყვის და ახლა იქ ეზოში რომ ილაპარაკებენ ადამიანებს სულ სხვა არის ხო ერთია რომ
მე რომ მომინდეს კი ვაპირებ ხოლმე მაგალითად შემოულას ერთხელ რა მომორჩევლების იმ დრო ერთი წელი გავიდა რაც მე აბიჯიეს დაუშვა და მეტნაკლებად ხვდები ამ ხანაგუების თავმჯდომარეებსაც კიდევ ვაპირებას ერთხელ ჩამოულას გავაკეთო ერთი რომ ჩამოუვარო და დაუშვათ იქ ადგილზე შევხედო რა ხდება როგორ ხდება მაგრამ ეხა ეს ერთია ამას აკეთებენ მუდმივად მუნიციპალიტეტები გამგეობაც უნდა საქმის კურშია მაგრამ ეს როგორ დაიხარჯება ფული და რა შეიძლება რა თქმა უნდა მოქალაქეებიდან და იმ სტრუქტურებიდან რომელიც შეიქმნა ასე ვთქვა და აი ამ თვითმართველობასთან მე ამიტომაც ვთქვი თვითმართველობა არის მთავარი თვითმართველობაში ეს მოქალაქეების აქტიურობაში საბოლოო ჯამში აი ამის შედეგად იკვეთება ის მომენტი როცა ადამიანებს უჩდებათ აი როგორც იტყვიან თავისი ქალაქის პატრონობის ის ამ ქალაქის ბატონ პატრონობის განცდა ეს თუ არა აქვს ადამიანს და თუ ცდილობს მე რა ჩეპტის ვარ და აგერ თარობა მომიგვაროს ყველაფერი ნუ ბუნებრივი ასე გაჭირდება განვითარება ქვეყნისას და ზოგადად ალბათ ყველა სფეროს ეხება არა მარტო ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქედან იწყება აი ეს რომ ადამიანმა იგრძნოს რომ მასზე არის დამოკიდებული და მას შეუძლია გადაწყვეტა ბატონ დავით ზარიყვა გვაქვს ბორჯომიდან მაყურებელი გვეკავშირდება მოგესალმებით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობათ ეს ბატონ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ დიდი მადლობა ბატონ დავით იხ ერთად ამახს ერთი შეკითხვა. კი ბატონო. მეგობრული, ჩემი თავი გერაცვალოთ, მე ვარ პენსიონერიდან 75-ის კაცი ვარ. იახ. ეხლა დამინდა კითხოთ, შეიძლება თქვენ თემას არ ეხებოდეს, მაგრამ საერთო ცხოვრების თემას ეკუთვნის. იახ. აი მე. გისმენთ. ბრძანეთ ბატონო. აი რა არის? მე ქართო ესე იგი ნაციონალები რო გადაშენდნენ და წავიდნენ ერთი დიდი მაგარიცი გადავიხადე და როგორ ვიდეთ ეს თავრობა და ეახლა გისმენთ ბატონო ეახლა აი 2016 წელშიო პენსიაო არ არისო გათვალისწინებული თავიდან რო თქვენ კიდევაც გულმა დამართა მე ვთქვი შეცფეკარი ხალხო 2016 წელში ველოდები ახლა ცოტა რაღაცა პენსიას მოგვიმატებენ მე და მოჩვიდა და არ არისო გათვალისწინებულიო პენსიაო ხოდა აი ახლა რო კიდე დავამიდის რომ შეიძლებაო 50 ლარი დარა მაგრამო 30-თო 22-თო კიდე დავშვიდი თორე 10 ხება უნდა ამ დღარი რავი და თელი პენსიონერები უნდა ამებულდებინა და უნდა გასაგები ახლა ახლა ცოტა დავწვარი რომ ესე ცოტა გაიზრდებო აბობინა გასაგები, გასაგები, ხა ცენტრალური ძალიან აქტუალურია. ცენტრალური ბიუჯეტის საკითხია, რა თქმა უნდა, სხვაში ძალიან აქტუალურია, თუმცა მეამდე ასე ვიცი, რაღაცაზე და დაგეგმილი არის კონკრეტულად. ხა ისეთ შეიძლება რაღაც გაურმაგება და გასამაგება არა, მაგრამ აი ზუსტად რაღაც გარკვეული რაოდენობით და არის დაგეგმილი, მაგრამ ეს თუცა იქნება ცენტრალური ბიუჯეტი რომ შევა, ალბათ იქ იქნება ეს ყველაფერი ასახული და იქ იქნება ამზე ლაპარაკი პარლამენტში. თავისთავად საპენსიო რეფორმა შეგჭირდება, იმიტომ რომ ბიუჯეტისთვის ეს ძალიან დიდი ტვირთია დღეს რაც არის. ძალიან დიდი თანხა ეს პენსიები ზოგადად გასაცემი თორემ კონკრეტული ადამიანი როგებულობს ის არ არის დიდი თანხა ანუ პენსიონერი როგებულობს პენსიონერები ბევრი ყავს ჩვენ საკმაოდ და თუ კარგად წავიდეთ ჯანმრთელობის საქმე ადამიანს კიდე მეტი გვეყოლება და აი ეს მთლიანად დაწვეს ბიუჯეტი ძალიან რთული არის ამიტომ აუცილებლად უნდა რაღაცა სერიოზული რეფორმა დაიწყოს ისე რომ არ დაზარალდეს და რაღაცა ერთ გაუმჯობესდეს მდგომარეობა უკვე არსებული პენსიონერების, მაგრამ ვინც დღეს ახალგაზრდებია, დაუშვათ შუახნის ასაკია, იმანზეც უნდა ვიფიქროთ, რომ როცა ისინი მივლენ საპენსიო ასაკამდე, რაღაცნაირად ეს დაგროვებით ის პენსიო ფონდების გაკეთება და მე თვითონ ევროპაში ძალიან პოპულარულია და გამზადებული მოდელები არსებობს უკვე რომ ეს გადმოგება შეიძლება. გამზადებული მოდელები არსებობს და ეს აუცილებლად გასაკეთებელია, იმიტომ რომ ეს უკვე დაგვიანდა. მაგალითად ეს უკვე გავუკეთები 90-იან წლებში. ეხლა უკვე ძალიან ბევრი ადამიანი უკვე შეიძლება სულიად სხვა პენსიას მიიღებდა და გაცილებით მეც ვიდრე ეხლა ღებულობს, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ალბათ უნდა დავიწყოთ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? მოგესალმებით, გისმენთ. ბატონო დავით. იახ. კოოპერატიულ ბირას შენებლობასთან დაკავშირებით, როგორ იქნება ჩვენი მდგომარეობა? 27 წელია ველოდებით ამ და თქვენ ამ თავრობის იმედი გვაქვს რომ გადაწყვეტა დადებითად. მაგრამ დიახ, ესეც სერიოზული პრობლემა ერთ-ერთი კოოპერატიულ ბიზნეს შენებლობაზე დაპირებაც იყო, მე მეცაც ვიტყვი ამაზე რა რაღაცა ჩვენ ამ პრობლემას მოაგვარებდით. მე რამდენადაც ვიცი, რაღაცა კომისიასავით შექმნილი იყო ქალაქის მერთან, რომელსაც ამ პრობლემის რაღაც გადაწყვეტის ხაცის უნდა დაედო. არის ამ წლის ბიუჯეტი იქნება თუ არა გათვალისწინებული არის წინადადება ასეთი მაგალითად ეს წამოაყენეთ კომისიის თავმჯდომარემ დორჩები ეს
არა 24 კომისიის თავმჯდომარე, იქნება კოოპერატივები, ადენანთაც ეს სახელმწიფო ზვალია. სახელმწიფო იღებს ამას ვალში თვითონ ამ ადამიანების წინაშე და რაღაცა ეტაპობრივად დაიწყოს მათი გასტუმრება და ჩაიდოს ეს ბიუჯეტში, თქვა ქალაქის ბიუჯეტში მოხდეს ამის ჩადება. რა ვიცი ეს რამდენად იქნება ეს გათვალისწინებული. თუ იქნება ეს გათვალისწინებული, თავისთავად მე ამას მივესალმები, იმიტომ რომ მართლაც და ხა როცა რაღაც სახელმწიფოს აქვს რაღაც ვალდებულება ადამიანებთან, ხა ის ადამიანი დაბნაშავი არ არის, ხო შენ უნდა ეცადო აი სტუმრო და შეიძლება ხა უცებერ დაიწყო ყველა, მაგრამ ეტაპობრივად ეს პროცესი ფიქრობ დროა დაიწყოს. ხა არ ვიცი კომისიამ საბოლოოდ რა დაადგინა, შეიძლება სწორედ ამ სქემამდე მივიდა, რომ რაღაცა ეტაპობრივად ჩაიდოს ბიუჯეტში მათი გასტუმრების რაღაც. ეს ალბათ გახდება ცნობილი. ალბათ გახდება, ან თუ რამე სხვა პრობლემაა და სხვანაირად შეიძლება მათი დაკმაყოფილება, იმისაც უნდა ვფიქრო დავჭერო. ანუ ეს ამ ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტი, როდესაც შემოვა, ალბათ უფრო დეტალურად შეიძლება ამაზე ლაპარაკი. რეკლამის დროა, ჩვენ ეთერში რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ საუბარს მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას, არ გადართო ჩვენ სულ მოალე დაუბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერში, მე შეგესალმებით, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი დოლიძე ხილიანი ბახტრიონის ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი დავით ზურაბიშვილი. ბატონ დავით, აუცილებლად მინდა კითხო თქვენი სამაჟორიტარო ოლქის კიდევ ერთ საკითხზე. თქვენ რამდენიმე დღის წინ იყავით ვირსალაძის სახელობის ნომერ 1 და სამხატვრო სკოლაში და ნომერ 7 და 22 ხელოვნების სკოლებით მოინახულეთ, ასევე შეხვდით მასშტაბლებს და შესაძლებლობის ფარგლებში მათ დახმარებასაც კი დაპირდით. ზოგადად რა პრობლემების წინაშე არიან ეს სახელოვნებო სკოლები თქვენ რაიონში? Ну, სახელოვნებო სკოლები არიან პრობლემების წინაშე. ერთ-ერთი სახელოვნებო სკოლა იყო განლაგებული და უშოთ რა 71 სკოლა რო იყო აი იმ შენობის ტერიტორიაზე. იქვე ახლა ის როგორც იცით დაინგრა და ახალი შენდება. ამიტომ მათ მოუწიათ გადასვლა სხვაგან. ახლა ისინი არიან რაღაცა აი პეკინის ქუჩის ბოლოსკენ უფრო კი არიან, მაგრამ ნაკირავებში არიან და ნუ ხა იცით რა არის ამ სახელოვნებო სკოლების ეს სპეციფიკა ერთ-ერთი არის ის, რომ ძირითადად იქ დადიან ის ბავშვები, რომლებიც ცხოვრობენ ახლოს. ანუ ახლო-ახლო ვინ ცხოვრობს, აი მათ მოყავთ ბავშვები და საკმაოდ ბევრი ყავთ, 200, 300, არც თუ ისე ზოგს უფრო მეტიც. ანუ ინტერესი დიდია მოსახლეობის. ინტერესი არის, დაყავთ ბავშვები, ასწავლიან რაღაც მუსიკას სწავლობენ. ყველა ასე ვთქვათ, ყველა სკოლას ყავს თავისი რაღაც საამაყო მოსწავლეები, რომელიც შემდგომში ცნობილი დიდი ხნის ტრადიცია აქვს და ნუ შემდგომში ცნობილი მუსიკოსები გახდნენ და ხელოვანი ხალხი გახდა. ეხლა აი ერთ-ერთ საკს ორი ეს პრობლემა ერთ-ერთ სკოლას, აი სკოლას რომელიც 71-ში იყო, რომ აი რაღაცნაირად მოინახოს მათთვის ადგილი, იმიტომ ისინი არიან მერიის ბალანსზე და რაღაცნაირად მერია ვალდებულია, ხომ რომ რაღაცა მოუნახოს ადგილი და ჯერჯერობით არიან უადგილოდ და შევეცდებით რაღაცნაირად ის, რომ ეს საკითხი გავააქტიუროთ უფრო და არის რაღაცა ვარიანტი 1-2 რომელიც შესაძლებელია სწორედ აი ბიზნესთან მოლაპარაკების გზით, მერიაც თუ ჩაერთვება ამ საქმეში, რაღაცნაირად გამოინახოს ამათვის ის ადგილი, რომ იყონ ფუნქციონირონ და რაღაცნაირად აი ეს არ დაკარგული ეს კონტინგენტი, რომელიც წავდა და კიდევ შეიძლება ნახალიც. გარდა ამისა, ნუ მე არის კიდე მეორე სკოლა, რომელიც ბახტრიონზე იმყოფება, ასევე საკმაოდ სერიოზული სკოლა. სეგალური საკმაოდ დიდი ტერიტორია, თუმცა საკმაოდ ისინი იმყოფებიან ეს ნახევრად სარდაფის მდგომარეობაშია ის შენობა. ნუ ეს სუნია თავისთავად უკვე იმის ეს სარდაფიში, როგორც დამახასიათებელი სარდაფისთვის სუნი, ცოტა ეს არ არის ლაცასიამონო რომ შეხედა, თუმცა ტერიტორია საკმაოდ დიდია და სასურველი იქნებოდა ასევე რომ აი ქ შენობები მიმდინარეობს გვერდით უამრავი და რაღაცა მათთვისაც გამონახულიყო რაღაც ადგილი და ის ფარტი უფრო გამოდგება არ ვიცი რაღაც საწყობისთვის უ რაღაც ეგეთისთვის, ამიტომ რომ საკმაოდ დიდი ტერიტორიაა და მაგრამ აი როგორც გითხარით მაინც ამ პატარა ბავშვები დადიან თან და რაღაცა და ცოტა ეს გურჰაისტუს ის უმთქავენ ისე ამას აქვს ხომ მნიშვნელობა ამასაც. Ну მეორეა თვითონ ამათი ანაზღაურებაც, რომელიც რა თქმა უნდა მწუხაროდ არ არის, არათუ მაღალი არ არის, ძალიან დაბალია. მუსიკოს სკოლების პედაგოგების ძირითადად ეს პედაგოგები არიან ან საპენსიო ასაკის ხალხი, ან არც თუ ისე შურსდგობი საპენსიო ასაკისგან, ანუ ნაკლებად მიდის ახალგაზრდა ხალხი. დიახ. რომელიც აი ახალგაზრდა პედაგოგები რომ ასწავლონ და ეს ბუნებრივიც არის გარკვეულწილად, იმიტომ რომ ხარ ასეთ ანაზღაურებაზე რთულია. ეს არის ის ხალხი, რომელიც აქამდე მუშაობდა და უბრალოდ აგრძელებს თავის საქმის სიყვარულით
ამ მუშაობას და როგორც ვიცით იყო პრობლემები მათ სტატუსთან დაკავშირებითაც, ანუ როდესაც მოვიდა ქართული ოცნება საკრებულოში არჩევნების შემდეგ, მაშინ სახელოვნებო სკოლის პედაგოგები ითხოვდნენ რომ მათი სტატუსი უფრო გარკვეული ყოფილიყო და შეესაბამებოდეს თუნდაც საბავშვო ბაღების პედაგოგების და სკოლის პედაგოგების სტატუსს, რომ მათი ანაზღაურება იყო შესაბამისი. ანაზღაურების პრობლემა არის, რა თქმა უნდა, და ამიტომ ეს მიმულია სტატუსის საკითხთან გარკვეულ წილად. ჯერჯერობით ეს ვერ მოხერხდა, რამდენად შეიძლება ეს ჩაითვალონ იგივე რანგის, თქვათ, იმიტომ სკოლის პედაგოგი ფიქრობ, მაინც განსხვავებულია და საბავშვო ბაღის, მაგრამ რაღაცა კონკრეტული სტატუსი მიახლოებული მაინც იგივე ამ სკოლის და საბავშვო ბაღის პედაგოგთან, ალბათ ამ ხალხს უნდა კონდეს, იმიტომ თუ რაღაც ამ პედაგოგის რაღაც სტატუსი არა აქვს, ისე რა თქმა უნდა, ხა 20 და 30 და 50 ლარი თვეში შეუძლებელია ცხოვრება, ხო? რაღაცა და ზოგს ასე გამოგუდის იმ ცირე ძალიან ისეთი მიზერული გადასახადისგან, რასაც ახდენენ იმ ბავშვებს და თავისთავად როგორც გითხარი კონტინგენტი მათ ყავთ და არც თუ ისე ცოტა და მითუმეტეს აი ესეთი სკოლები ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მომენტია სწორედ იმ რაიონის მოსახლეობისთვის, როდესაც ახლა ზოგის ბაღში დაყავს, სკოლაში დაყავს, მე კიდე მიყავს ეგ მუსიკას სწავლობ, ზოგი როიალზე სწავლობს და კურა ზოგი რაღაც სხვა ინსტრუმენტზე, ზოგი მღერის. Ну, კარგი, კარგი საქმე არის თავისთავად ასეთ სკოლების ხელშეწყობა და სამწუხაროდ ცოტანი ცოტა დარჩა და რაც დარჩა, აი მასიც არის სერიოზულად მოსავლელი ვაპირებ, უფრო გავააქტიურო ეს საკითხი და რაღაცნაირად აი სტატუსის საკითხიც, ანაზღაურების საკითხიც და ფართის საკითხიც, რომ პარტიაც იყოს ისინი დაკმაყოფილებულები, ეს რამდენიმე სკოლა რომელიც დარჩა და აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას, უფრო კარკვირებებში გააგრძელონ. აუცილებლად მინდა კითხო თქვენი სამაჟორიტარო ბიუროს საქმიანობაზეც, როგორც ვიცით, თქვენ აქტიურად ხვდებით თავად მოსახლეობასაც, ძირითადად რა პრობლემებით მოდიან? Ну, პრობლემები არის ძალიან ბევრი პრობლემაა, ძალიან ბევრი მოდის და ადრეც მოდიოდა, ახლაც მოდის იმ პრობლემით, რასაც ქვია, თქვათ, აი, სამედიცინო დახმარება, თქვათ, რაღაც ზოგს წამლის შეძენა უნდა, ზოგს რაღაც ოპერაციის ფული არ აქვს და ნუ მე რაღაცნაირად შუახან მერიასთან, ხან გეობასთან, შუამდგომლობებით, ჯანდაცვის სამინისტროსთანაც შუამდგომლობებით ვცდილობ დავეხმარო. Ну, ზოგჯერ ის გამოდის, ზოგჯერ ნაკლებად გამოდის, მაგრამ ნუ ვერ ვიტყვი, რომ საყვედური არ მეთქვის არც ეს სტრუქტურაზე, მაქსიმალურად ვცდილობენ, რომ რაღაცნაირად აი ჩემი ეს თხოვნა დააკმაყოფილონ ხოლმე. ასევე მეორე საკითხი იყო და არაერთხელ მოხდა ეს საკითხზე, მაგალითად აი კანალიზაციასთან დაკავშირებით და გიძინთათამ. ჩვენს ათერშიც იყო ზარები ამ თემასთან. ურთიერთობით აქაც არ მეტყვის მე პირადად საყვედური, იმიტომ რომ არ მახსოვს მე და ამერიკოს მაგალითად ამ GYP-ში და იქიდან რაღაცას არ სტრაფი რეაგირება არ მოყოლოდეს იმ საკითხს. თუ ესა თქმა უნდა მათ კომპეტენციაში შედის, ზოგჯერ ყოფილა რომ აი ესეთი საჭოჭმანო იყო, შედიოდა თუ არა მაგ კომპეტენციაში, მაგრამ მაინც რაღაცა რო მაინც გაუგეთებიათ, მოსულან გაუგეთებიათ. Ну, ხა ეს როგორი რაღაცა, ასეთ შემთხვევები გვაქვს ძალიან ბევრი, აღნუსხული გვაქვს, ყველაფერი დაწერილი გვაქვს. სერიოზულ მიღწევათ თვლი, ჩემ პირადად ჩემს მიღწევათაც და თქვათ გამგეობის მიღწევათაც, მაგალითად ისა ჩვენ გავაკეთეთ დოლიძის ქუჩის ბოლოში. სადაც იყო ძალიან მიგდებული ადგილი, გზა იყო კატასტროფულ მდგომარეობაში, ეს არის დოლიძის აეროპორტი, თქვათ წინა საარჩევნო პერიოდში იქ რომ მივედი, ამან ჩემზე მოახდინა, შეიძლება ითქვას აი ესეთი თავზარდამცები შთაბეჭდილება, იმიტომ რომ უცებ ქალაქის ცენტრში აღმოუჩდი რაღაც მიყრუებულ სოფელში, ასეთი შეგრძნება იყო, არც გზა, არც არაფერი, ჩანგრეული ის რაღაცა ძველი გზა, მგონი რაღაც ლავრენტი ბერიას მერი კაცვილი არ იყო შესული, აი რანაირად იყო ეს, დღემდე არ ვიცი, მაგრამ იქ მოხერხდა სერიოზული რემონტი, კი გამგეობამაც კარგად იმუშავა, მივედი იქ მაშინ ერთ-ერთი დაპირება იყო ჩემი და სერიოზული მუშაობის შედეგად იქ სერიოზული გამაგრება მოხდა და გზის გაკეთება მოხდა, რომ ანუ ბანკანაზე ჩავარდნა აღარ ემუქრება დღეს. თუმცა ეს არ არის ეს ხოლმე დასაწყისია, ხო ფიქრობთ ქვედა უბანსაც, ეგრეთ წოდებულ კრეგების უბანსაც დოლიძეზე, სადაც მაგრამ იქ კიდე რთული სიტუაცია, მაგალითად იქ დამხვდა ასეთი კურიოზული და აღმოჩნდა, რომ ეს თურმე არც ისე ხო მისამართი გითხრა ერთხელ ნატყვავი, მაგრამ რაღაც მთელი რამის 100 მეტრი თუ 50 მეტრი მოდიხარ, რაღაც სხვადასხვა სახლია და ყველა არის ერთი ნომერი. სიტყვაზე ეს 59, აღარ მახსოვს 95 თუ რაღაც, ყველა 85-ია. ხა ესეთი რაღაცა სად პირველად უნახე რა ქალაქ შევესაი რომ 30 სახლი იყოს ერთ და იგივე ნომერიდან ერთმანეთსგან кай მოშორილი და როგორც ესეთი ჯიქიაზე ანალოგიური პრობლემაა. ხო არის ეს პრობლემები და ისიც არის ისე როგორ ახლა ბევრია წასული, მეპატრონე წასულია, ის ბინაში არის სხვა ვიღაცა, ეს არ არის რეგისტრირებული და ამის გამო ძალიან ბევრი რაღაცები ჭირს, მაგრამ ალბათ ეგ საკითხი როგორ მე უნდა მოვაგვარო და ასევე ფიქრობთ იგივე თქვათ ფანასკერტელის და ბახტრიონის ქუჩაზე იქ პრომეტატარი რაღაცნაირად აი ბახტრიონზე იყო რაღაც კიბის პრობლემა თუ არ ვთქვი, როგორც ჩამოდიოდა ფანასკერტელიდან და ფანასკერტელის შენებლობის საკითხია ერთ-ერთი
წვავე. ასევე კეთდება და დაწყებულია გაკეთება, თქვა იგივე ხილიანის ბოლოში, ახალგზაზე გასასვლელი მონაკვეთის, ახალგზაზე რო გადის ხილიანის ბოლოდან მანქანით, იქ საკმაოდ ვიწრო იყო, სკოლა არის იქვეთან 195-მდე, აქაც ეს გზა ფართოვდება და კეთდება, რომ რაღაცნაირად იქ მანქანები გვერდს ვერ უვლიდნენ ერთმანეთს, რაღაც ეს სიტუაცია იყო საკმაოდ რთული. აქაც დაიწყო ამის გაკეთება. Ну, а ведь их бევრი რაღაცებია გასაკეთებელი, მე გვაპირებ კიდე უფრო ესე იგი და სანამ დარჩენილი მაქვს ჩემი მაჟორიტარობის ვადა, მაქსიმალურად მივხედო სხვა ადგილებსაც და თუ რაიმე პრობლემებია, ყველგან მე რაც შემიძლება ჩემი უფლებამოსილების ფარგლებში და ჩემი საქმე პრინციპში არის რომ შევაწუხო მერია და სამინისტროები იმითი რომ რაღაცნაირად პრობლემა მოაგვარონ. ერთ-ერთი ასეთი მაგალითად მოხდა გაზის შეყვანალ ტოლვილების კორპუსში, იგივე ტოლვილთა სამინისტროსთან ერთად, ჩვენ მაშინ კარგად ვითანამშრომლით ამ სამინისტროსთან და ერთობლივი ძალისხმევით მოხერხდა რომ ეს პეკინის ბოლოში ერთი დიდი კორპუსი სადაც არის ტოლვილები ცხოვრობენ და მათთან შეხავთ გაზი, ვთქვათ ეს ძალიან გაკეთდა. ანუ რაღაცა კვირი კეთდება, ასე არის. თუმცა როგორც გითხარით, მე კარგად მესმის ერთ-ერთი დიდი არა ვარ პოლიტიკაში ასე ვთქვათ დებიუტანტი და ვიცი ასე ვთქვათ საზოგადოების დამოკიდებულები ხალხი არის საერთოდ ასეთი ეს ნორმალური არის ეს არ უნდა გეწყინოს არასდროს რომ გაკეთებულს ძალიან მადლობას ერთხელ გეტყვიან და მე აღარ ახსოვთა რომ მაგალითად გზა არის აბა აბა წარმოიდგინეთ გადათხრილია თქვენ სახლის გზა გამოდის კაცი ყოველდღე აგინებს თავრობას რა არის გამოთხრილი გზა მოვიდა ერთხელ ეს თავრობა და გაუკეთა ხო ერთხელ ერთხელ მადლობას და დამთავრდება ყოველდღე მადლობას ყარი ძღებს ეხა რამდენ სორგზაზე გაივლის არა ამიტომ რა თქმა უნდა მოსახლეობა და საზოგადოება ყოველთვის აქცევს პრობლემებს ყურადღებას ყოველთვის აქცენტირება აქვს პრობლემაზე და ყოველთვის პრობლემა აწუხებს ერთი რო გადაეჭირება მეორე პრობლემა აწუხებს იმას გადაუწყვეტავს სხვა აწუხებს და ამაზე ლაპარაკობს ეს არ ნიშნავს რომ უმადურია იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ხედავს მე თუ მუშაობ თუ რაღაცნაირად არიშულებ ძალისხმევას იმისათვის რომ რაღაცნაირად გაამჯობესო სიტუაცია ამას თავის დროზე დაგიფასებენ და ეს დაფასება არჯონებზე და ან არ დაგიფასებენ და იტყვია რომ არ მოგწონს შენი მუშაობა და მიჩვენია და უშო და სხვას მივანდოთ ეს საქმე ანუ ეს გამოჩნდება მაშინ და არ უნდა იყოს პოლიტიკოსი დახარბებული იმას რა აქონ გინდა თუ არა და ადიდონ არ არის ეს საჭირო იმიტომ რომ ხება დიდება რეალურად არის ის რომ დობა როცა გაქვს საზოგადოების და ხმას როცა გაძლევენ არჩევნებზე ყოველგვარი ძალდატანების გარეშე დემოკრატიულ თავისუფალ ვითარებაში და დარწმუნებული ვარ რომ რაღაც ძალდადობა ეხაც არ იქნება ამორჩეველზე და რაც ეს ხელისუფლება არის აი ეს ნამდვილად არის აი ეს პლუსი რომელსაც ვერავინ ვერაფერს ვერ ამბობს აი ყველაზე ასე ვთქვათ რადიკალურად დაპირისპირებული ამ ხელისუფლებასთან ადამიანიც კი ვერ ამბობს რომ არჩევნები ხა ყალბდება არჩევნები ჩატარდება დარწმუნებული ვარ ნორმალურად მათ შორის თვითმმართველობის არჩევნები 2017 წელს მაყურებელი ყავს ხაზზე მოგესალმებით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ ალო ბატონო დავით მე აქ ისმენთ გამარჯობათ ალო გამარჯობათ ბატონო დავით მე ვრიკამ გლდანის რაიონი ამჭალიდან ნია ამჭალიდან ვრიკავ ისმენთ ვარ ჩვენ ძალიან ცუდ მდგომარეობაში და არის თუ არა ხელშეუხებელი საკუთრება ჩვენს ქვეყანაში და ამაზე კანონი თუ მუშაობს და ასრულებაში თუ მოდის ის კანონი რასაც იღებ თქვენ თუ არის ასრულებაში ეს კანონი და თუ ასრულებს ვინმე ამ კანონს, რატომ არ არის ამ ჩვენთვის მოსახლეობისთვის ეს კანონი, რატომ კონკრეტული პრობლემა იქნება? კონკრეტული პრობლემა ის არის ენეცველი რომ მე ვცხოვრობ სადაც რკინიგზის გვირაბი გამოიყვანეს, იქ ვცხოვრობ ჩვენ. პატარა დასახლება რომელიც გადაგვიარეს მაღლიდან ჯერ რკინიგზა, თბილისის წელი 25 წელია სახლები დაანგრია, გაანადგურა ყველაფერი, არაფერი არ დატოვა, გაუნადგურებელი. უსახლოდ ვარ დღეს მე დარჩენილი და ვერსად ვერ მოვიპოვე, ვერსად ვერ მოვიპოვე. ანჯა პასუხი, საკრებულოში მივედი, მერიაში მივედი, გამგეობაში მივედი, ჯერ ჯაჭვიანს მიუმართე რა, არაფერის გამკეთებელი რო არის. მაჟორიტარ დეპუტატთან თუ იყავი თქვენი რაიონის, მაჟორიტარ დეპუტატთან თუ იყავი თქვენი რაიონის. მაჟორიტარი ჯერ ჯაჭვიანს სანამ მოვიდო და მანამდე მიუმართე, ყოველაზე სამჯერ, ოთხჯერ მოვიდა. სურათები გადაიღო, ძალიან კარგად იღებენ ამ სურათებს, მაგრამ რა შედეგია? პასუხი ვერასდროს გარ მივიღეთ. გასაგებია, გმადლობთ. მე გამჭირდება ალბათ მაშინ კობაკობალაძე ყოფილა ავჭალაში როგორც გავიგების იმაჟორიტარი შეიძლება მას ვკითხოთ და უბრალოდ რა ხდება ანუ უბრალოდ მიაწოდოთ ინფორმაცია რომ ეს მაგალითად თვითონაც ყოფილა და გადაუკრია და დაწურებული და აღენებდა ის საკითხს და სვამდა და რა სტადიაშია და რა ხდება და რატო ვერ ხდება ადამიანის დახმარება გავარკვე მე სხვა რა ვიცი რა გითხრათ უშუალოდ თქვენს რაიონს ეს არ ეხება კი მაგრამ ნუ შეიძლება ვითაც დაინტერესდე უბრალოდ კითხავი მაჟორიტარს
Baton David, რამდენიმე წუთი დაგვრჩა, მაგრამ ზარის შემოყვანას მოვასწრებთ. Კიდევ ერთი მაყურებელი ყავს. Მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. Ისმენთ. Პეკინის 41-დან ვარ დევნილები. ისა, რომელსაც ორი корпуსი აბლოკი და ბებლოკი, გაუსაძლის პირობებში ვცხოვრობ. დაგავიდა იმას მიახსე ბინზურებს დევიდა. ხალხმა დაიტაცა წარმოება იყო ოთახები. ნაცვლა დამძილი რწოვილები იმას დღემდე არ აღძინა. სივიწროვეში გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ. ერთხელ რო გამოსა ჩვენი აგერ ბატონი დავითი იმის შემდეგ გარყოფილა. გამგებელს რო უხარით რომ არაფერი არ კეთდება და ჩვენთან არავინა ნიშნის მოგები და მეო გაზი შემხავსო. გაზი საჩეხავს. სახანძროები ყველაფერი გადაკეტილია. კიბეები ყველაფერი პირდაპირ ჩააშენეს. აი მეორე სართულზე ქალბატონი ნონა რომელმაც ირაკი პირდაპირზე შეუერთა კანალიზაცია გაფუჭა მილებზე, ის უკან ბრუნდება, ადვალი ავსებულია წყლით და ყოველმა შემდგომ ამ ზამთარში გაგონილა სიცივი ყველაფერი ის არის და ქალბატონო, ნამდვილად ჯერედი გაზის ნამდვილად შეყავს თქვენ გორბუში შეიძლება გითხრათ ეს გადაწყვეტილი საკითხია. როგორ სადარი გაზი იქნება ბიუჯეტშია და რეიყვანენ აუცილებლად ჩასმულია ესა და გადაწყვეტილია ეს საკითხი ტურელების სამინისტროშიც და გამგეობებშიც და ჩვენშიც. ეხლა კონკრეტულად თქვენ რა პრობლემა გაქვთ ჩვენ მუდმივად საქმის კურსში თქვენ აფხანაგობის თავმჯდომარეს მუდმივად დადის ჩვენთან ტურელების სამინისტროსთანაც და ჩვენი ოფისი მუდმივად არის მაგის საქმის კურსში. თუ რამეა მობზანდით და თუ კიდე რაღაცა პრობლემები წარმოიქმნება კანალიზაციასთან დაკავშირებით შევესწებით მაგის მოაგვაროთ. არ არის პრობლემა. და ამ ქალბატონს ალბათ შევძლიათ თქვენ სამაჟორიტო რობიურშიც. ნებისმიერ დრო შევდა რა გვაქვს ჩვენ კონტაქტი ამათან იქ ამხანაგობის თავმჯდომარე ვინც არის მუდმივად დადის და რეგულარული კონტაქტი გვაქვს მაგ კორპუსის ამხანაგობის თავმჯდომარესთან ჩვენ რომელიცაც თავის პრობლემები მოაქვს ახლა. ასე რომ ვერ ვივიღებთ იმ საყვედურს უღადღებს მაგას არ ვაქცევთ. რამდენიმე წუთი დაგვრჩა და ამიტომ ესე შემაჯამებელი კითხვაც მინდა დაგისვათ, სულ უფრო ნაკლები დრო რჩება ახალ წლამდე 2016 წლამდე. ზოგადად რა იქნება თქვენი პროგრამა მაქსიმუმი როგორც მაჟორიტარი დეპუტატის რა პრობლემების გადაჭრას მოახერხებთ და მოასწრებთ ამ პრობლემებს? არ ვიცი, ამაზე ხა დაახლოებით ისე აი ეგ როგორი კითხვაა, იცით? აი ვიღაცას ვეკითხები, ახალფასი რამდენი გინდა რო კონდესო და რაც მეტი მით უკეთესე. რაც მეტ პრობლემას გადავჭრი მით უკეთესე, რა თქმა უნდა. ბევრი პრობლემაა ძალიან, ახლა ბევრი რაღაცას უხეს, მაგალითად ერთადერთი რაზედაც აი ფიქრობ, რთული არის ძალიან და ბიუჯეტი რამდენად მოქცევს ამის საშუალებას, ეს არის ნუ გამაგრებები. გამაგრებები, კორპუსები ძალიან ბევრი კორპუსია, რომელსაც ეს გამაგრება ჭირდება და სამწუხარო თანხები არის ხოლმე აქ სულ შეზღუდული და წინასე ვეუბნები ხოლმე რომ უბრალოდ მიჭირს ამის გაკეთება, თუ რაღაცა იმ სტადიაში არ არის, დანგრევის პირას არის. აი მანამდე ახლა ხდება, ახლა რა შეიძლება, ახლა მე მაგალითად აი რაც მოედი კიდე მაქვს ერთი ასე თქვა, შეიძლება ითქვას აი რაც მაჟორიტა რამე ამას ეშველოს, მაგრამ არ ვიცი აქ რა უნდა მოუხერხო. აი ეს არის ძალიან ის რთული მდგომარეობა, რაც დამხვდა სპორტის სასახლის უკანა ტერიტორიაზე მთლიანად. ნუ ეს არის რაღაცა საოცრება, რაც იქნება. აი რაღაცნაირად მაგ გამგეობასთან ჩვენ ქონდა ლაპარაკი და აი მომვაწერს შევეცდები რომ მაგუბან ცოტა მეტი მივხედო და თუ კი რაიმე შესაძლებელია მაგ საერთოდ გაკეთეს, იმიტომ რომ ეს არის არ ვიცი ხა აი ნიმუშია პირდაპირ დაწყებული შევარნაძის დროიდან, მე მოყოლებული სააკაშვილის დროიდან ხა ჩვენ დროშიც ჩაიდგა უკვე 1-2 კორპუსი, რომ აი როგორ არ უნდა მოექცე საკუთარ ქალაქს და როგორ არ უნდა ხდებოდეს შენებლობის ნებართვების გაცემა, იმიტომ რომ საოცრებები ხდება იქ. ახლოს არის შენობები ერთად გადაჭედილი, ტრანსპორტი ვერ მოძრაობს, ადამიანები ვერ მოძრაობენ, კიდე არის და ამ რაღაცა სასტრაფოს გადაადგილებასაც აქვს უკვე პრობლემები, უამრავი პრობლემია მაგ ადგილებში და ასევე შეიძლება ითქვას აი შარტავოს ქუჩის მიმდებარებაც ტერიტორია იქ არის უამრავი პრობლემები და შევეცდები რომ უფრო აი მაგუბნებს ცოტა მეტი ყურადღება მივაქციო რომ რაღაცნაირად იქნება მაგაც დავძრათ რამე, თუმცა არ ვიცი როგორ აქ ალბათ რაღაცა კონცეპტუალურად არის გადასაწყვეტი, ეს საერთოდ რა უნდა მოუხერხო იმ მონაკვეთს. ბევრია კონკრეტული საკითხი არის ძალიან ბევრი და შევეცდები რომ აი რაღაცნაირად ყველაფერს შეძლებს დაგვარად, ეხლა შორს ვარ იმ ილუზიის გარო მე შეძლებ ყველაფერს და რაღაცა ჯადოსნურ ჯოხს მოვიქნევ და ყველაფერი გაკეთება, მას ვერა, მაგრამ ცდას და მონდომებას არ დავაკლებ და ნახოთ ეხლა დანარჩენი შესაძლებელია მოსახლეობის მხრიდან. მადლობა გიხდით ჩვენთან მოგზანებისთვის, წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ. მაყურებელს შევასწრებთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენი სტუმარი იყო თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი დოლიძე ხილიანი ბახტრიონის ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი დავით ზურაბიშვილი. მე ხვალამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.